სავსებით სწორად დასმული კითხვა, იმიტომ რომ ორსულობა ეს არ არის პათოლოგია, ორსულობა ეს არ გახლავთ დაავადება, თუ ეს არის ფიზიოლოგიურად მიმდინარე ორსულობა, ეს არ არის ონკოლოგიური პროცესი, რომელსაც აუცილებლად ჭირდება ოპერაცია ან ჩარევა, ორსულობა უნდა იყოს ფიზიოლოგიური პროცესი. თუ მას არ აქვს რაიმე გვერდითი თანხლები ექსტრაგენიტალური, ანუ რაც საშვილოსნოსთან და მის საკვერცხებთან არ არის დაკავშირებული პათოლოგიები, ამ შემთხვევაში მას მედიკამენტები არ ჭირდება, გარდა იმ რანდომიზებული კვლევებით დადასტურებული პრეპარატისა, რომელიც აუცილებელია, რათა თავიდან ავიცილოთ განვითარების მანკები. ეს ერთ-ერთი პრეპარატია, რომელზე ჩატარებულია უამრავი კვლევა, რომელიც ყველა ორსულმა იცის, მე ვფიქრობ, მაგრამ ალბათ აქვე ხაზი უნდა გაუსვათ, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია, თუ როგორ მიიღონ, რა დოზით, როდის დაიწყონ მისი მიღება და როდემდე ის ეფექტური, რათა მიიღონ შედეგი. ეს ეხება სწორედ ფოლიუმის ჟავას, ეს ყველასათვის ცნობილია. მე მინდა აქვე ხაზი გაუსვათ, რომ ფოლიუმის ჟავა აუცილებელია მიიღონ სწორი დოზირებით. ეს უნდა იყოს 400 მიკროგრამი და რა სხვა დოზა, რომელიც იხმარება და რომელიც იყიდება სააფთიაქო ქსელში. ამიტომ ორსულმა პირველ რიგში აუცილებლად უნდა გაიაროს კონსულტირება ექიმთან, მას სრულად მიაწოდოს ინფორმაცია თავისი სტატუსის და მდგომარეობის შესახებ, უნდა ბოლომდე შესწავლი იქნას ანამნეზი და უფრო მეტი ყურადღება უნდა დაუთმოთ ორსულებს, რათა მაქსიმალურად მივიღოთ ინფორმაცია, რაიმე პათოლოგია აქვს თუ არა მას, და შემდეგ გადაწყდეს საჭიროა თუ არა რაიმე მედიკამენტი. თუ აქვს სხვადასხვა პათოლოგიები, თუ აქვს ექსტრაგენიტალური დაავადებები, როგორც შაქრიანი დიაბეტი, ფარისებრი ჯიკვის პათოლოგიები, თუ სხვადასხვა ორგანოების პათოლოგიები, ამის შემდეგ უკვე დგება საკითხი, გადაწყდეს სხვა რომელიმე მედიკამენტით მკურნალობა საჭიროა თუ არა ამ ორსულისათვის. ანუ ყოველთვის უნდა იყოს აწონილი სარგებელი და რისკი, ან ჩაერთოს ის პრეპარატები, რომელიც საჭიროა ორსულობის ნორმალური პროლონგირებისათვის. ხოლო ფოლიუმის ჟავა ორსულმა უნდა დაიწყოს 400 მიკროგრამით დაორსულებამდე, დაახლოებით 3 თვით ადრე, და სასურველია მისმა პარტნიორმაც, იმიტომ რომ აი ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მოაწილებს როგორც სპერმატოზოიდი, ასევე კვერცხუჯერი და ორივე დაცული უნდა იყოს განვითარების მანკებისგან. რასაკეთებს ფოლიუმის ჟავა? ეს არის ელემენტარული, საკმაოდ მარტივი ნაერთი, რომელიც იცავს ნერვული ღეროს განვითარების დეფექტებისგან. ეს უკვე დადასტურებულია და ეს უნდა გააგრძელოს აუცილებლად 12 კვირის ვადის ჩათვლით. რატომ? იმიტომ რომ სწორედ აი ამ პირველი 3 თვის განმავლობაში ხორციელდება ორსულში მიმდინარე პროცესები, ანუ ნაყოფის შენება, და რათა არ მოხდეს განვითარების დეფექტები, ან ენცეფალია იქნება ეს, თუ თიაქარი ზურგის ტვინის, თუ სხვა პათოლოგიები, მაქსიმალურად საჭიროა გამოიყენოთ ეს დოზა. მაგრამ თუ ორსული მიეკუთვნება რისკ ჯგუფს, რაც ნიშნავს რისკ ჯგუფი დაუშვათ, მას წინა ორსულობების დროს ჰქონდა ან მის ახლობლებს ჰქონდა განვითარების პათოლოგიით დაბადების შემთხვევა, ამ შემთხვევაში ჩვენ ვაძლევთ არა 400 მიკროგრამს, არამედ დოზა ბევრად იზრდება და უნდა მიიღოს 5000 მიკროგრამი დღის განმავლობაში, რათა დაცული იყოს აი ამ შემდგომი განვითარების პათოლოგიისაგან. ეს არის ერთ-ერთი. თუმცა ამ გადაწყვეტილებას აუცილებლად იღებს მხოლოდ ექიმი და მხოლოდ იმ თავისებურებების გათვალისწინებით, რაც თქვენ აღნიშნეთ, ოჯახური ისტორია, წინამორბედი ორსულობები და ასე შემდეგ.